მე ქრისტიანი ვარ, მაგრამ მაინტერესებს სხვადასხვა რელიგიები. არაა პრობლემა, როცა ამბობ, რომ ქრისტიანი ხარ, რას გულისხმობ? მე მივყვები ღმერთს. ვინ არის ღმერთი ქრისტიანობაში? ანუ შენ არ შეგიძლია ის აღწერო. სამება. კარგი, ამან პასუხი მოგცა სამებაო, რა არის სამება? მამა, ძე და სული წმინდა. კარგი, რომელია ღმერთი? მამა, ძე თუ სული წმინდა? ყველანი, ანუ სამი ღმერთია? არა, ყველანი ერთი პიროვნებაა, მაგრამ მეტაფორაა. მეტაფორაა, ხო იცი რას გულისხმობ? ანუ იგივე პიროვნებაა, მაგრამ სამი. ანუ სამ ფორმაში, სამ სხვადასხვა ფორმაში არიან. ანუ მამის, ძის და სული წმინდის ერთი ტანი. ანუ თქვენ გჯერათ, რომ სამება არის სამი სხვადასხვა ფორმა. კი, სამი პიროვნება, ერთი არსება. ეს ადამიანი უფრო განათლებული ჩანს. იმიტომ რომ რაც მან თქვა, ეს არის სწორი. ფორმა არასწორია და არის ძალიან არასწორი. სწორედ წმინდა ნაისიეს მწამსით და კონსტანტინოპოლის მწამსით არის ის, რაც მან თქვა, რომ სამი პიროვნება ერთ არსებაში. მაგრამ შეკითხვა მაქვს. როცა იესო ლოცულობდა, ვისთვის ლოცულობდა? მამას თხოვდა. მაგრამ ის და მამა ერთი არ არიან? ის ძეა. ანუ სამი სხვადასხვა პიროვნება? ანუ ერთი არ არიან? ერთი არსება, მაგრამ სამი სხვადასხვა პიროვნება. ანუ მამა, ძე და სულიწმინდა ერთი არ არიან? ცალკე პიროვნება. ანუ სამიბას თხოვდა იესო თუ მარტო მამას? მარტო მამას. ანუ ლოცულობდა მხოლოდ მამას. როგორ არიან თანაბარ დონეზე, როცა მამა არავისთვის არ ლოცულობს? როგორ შეიძლება რომ თანაბარნი არიან? მე ვფიქრობ, რომ ლოცულობდა მამისთვის იმისთვის, რომ გამოეგზავნა იესო ამ სამყაროში. ხო, მაგრამ დახმარებას ეხვეწებოდა. ანუ ლოცულობდა გეციმანიეს ბაღში. ის მოკვდა ჩვენთვის. კი, მაგრამ საქმე იმაშია, რომ უფასო ყურანი ხომ არა გაქვთ? კი, რა თქმა უნდა, აქედან მხარეს თუ მოხვალთ, აუცილებლად მოგცემთ. კარგი, გეციმანიის ბაღში ის იძახდა, მამა, მამა, რატომ დამტოვე? კი, და დახმარებას ეძებდა, სთხოვდა დახმარებას. კი, დახმარება უნდოდა, მისი მოკვლა უნდოდათ. და შენი აზრით ის არის ღმერთი? კი. ანუ ღმერთი ეხვეწება დახმარებას. არა, იესო განკაცს და შვილად. იესო არის წმინდა შესაწირი, შესაწირი მამისთვის, რომ ამ სამყაროს ცოდვები წაშალოს. ჩვეულებრივი პასუხი მინდა, მე ვარ უბრალო ადამიანი. როცა აქ იყო ღმერთი იყო თუ არა? არა. ანუ არ იყო ღმერთი. ეხლა არასწორად იძახი, ერთი წუთის წინ სწორად ლაპარაკობდი. ქრისტიანებს ჯერა ჰიპოსტატური ერთიანობის. ჰიპოსტატური ერთიანობა ნიშნავს, რომ 100% კაცია და 100% ღმერთი. როცა იყო დედამიწაზე, ის უკვე იყო ღმერთი ქრისტიანობის თანახმად. რაც შენ თქვი არასწორია. არა, პრობლემა არ არის, არაა პრობლემა. მე უბრალოდ ვცდილობ, რომ დაგელაპარაკო, კარგი? არა ვცდილობ დაგიჭირო ან რაღაც. ანუ ქრისტიანობის თანახმად 100% ღმერთი იყო. როცა მე შენ კითხე, შენ გონი ღმერთია? მე მაგას ვიკითხები, იმიტომ რომ ქრისტიანებს მართლა გონიათ, რომ ღმერთია. გამიგე? და საქმე იმაშია. მაშინ მე შენ კითხავ, იცის თუ არა ღმერთი ყველაფერი? კი, ყოვლისმცოდნეა, კარგი. ყოვლისმცოდნეა ყოველთვის? ან ხანდახან იცის და ხანდახან ავიწყდება. მე მჯერ ყოველთვის იცის, რა თქმა უნდა ყოველთვის, იმიტომ რომ სხვანაირად ღმერთი არ იქნება. იცოდა თუ არა იესო ყველაფერი ყოველთვის? მგონია კი? კი. ეს კაცი უფრო განათლებულია ამ თემაში, მაგრამ მე პასუხებს და მე თქვენთან დაუბრუნდები. ის 100% ადამიანი იყო და პირვანდელი ცოდვის გამო მე ვფიქრობ, რომ ცოდვები აქვს. არა, ცოდვებზე არ ვლაპარაკობ, ცოდნაზე ვიძახი. თუ იძახი, რომ 100% ღმერთია, ყველა ატრიბუტი ღმერთის უნდა ქონდეს. ყოვლის მცოდნე იყო, ისინი იძახენ კი, ყოვლის მცოდნე იყო, როცა დედამიწაზე იყო. მე მგონია კი. კარგი. თქვენ სამივე ცდებით ბიბლიის თანახმად. გასცადით მარკოზის სახარება მე-13 თავი 32 ლექსი. იცი რას იძახის? კი, მარკოზის სახარება მე-13 თავი 32 ლექსი. იესო იძახის. მაგრამ იმ დღისა და იმ საათისა არავინ არაფერი იცის, არც ანგელოზებმა, არც ძემ. მხოლოდ მამა. ანუ არც სულიწმინდა. ანუ როგორ არიან ერთ დონეზე, როცა ერთი იცის და დანარჩენი არ იციან. ანუ წესი ისინი თანაბარნი არ არიან. არიან, თანაბარნი არიან. სამების თანახმად არიან თუ არა, გირა, ესე იგი არა გირა სამების. რა თქმა უნდა, ზოგიერთ ხალხს შეუძლია თავისებურად განმარტოს ბიბლია. ზოგიერთი ხალხი ლოცულობს, როცა მარტოა, და ზოგიერთი ხალხი ლოცულობს ეკლესიაში და ასე შემდეგ, როგორც შენ იცი. ბიბლია იძახის კონკრეტულ რაღაცეებს, ობიექტურ ფაქტს. ბიბლია არის დაწერილი ენაზე და ენაში არის შინაარსი. მიხვდილი სიტყვა მინდა. ხალხმა შეიძლება თავისებურად განმარტოს, მაგრამ მან არის აშკარა განცხადებები. მაგალითს მოგიყვან. ღმერთს ყავს ღმერთი, რომელსაც ეთაყვანება. არა, ღმერთი არის ყველას ღმერთი, მაგრამ იესო იძახის, მას ყავს ღმერთი. მან თქვა იოანეს სახარებაში. ანუ მამაზეა საუბარი, ხო? არა, მაგრამ ისინი ყველა უნდა იყვნენ თანაბარნი. არ უნდა იყოს სხვა ღმერთი, უნდა იყოს სხვა პიროვნება იგივე ღმერთში. მაგრამ ეუბნება მარიამ მაგდალენას, რომ მე მივიდივარ ჩემ ღმერთთან და შენ ღმერთთან, მამა ჩემთან, მამა ჩვენთან, ჩემ ღმერთთან, შენს ღმერთთან. ასევე მან თქვა, მოდი გითხრა. მან თქვა ერთადერთი ჭეშმარიტი ღმერთი მამაა. მაგის მერე როგორაა ღმერთი? იოანეს სახარებაში მე-17 თავი მე-13 ლექსში. თქვა ერთადერთი ღმერთი არის მამა. არა სული წმინდა, არა ძე, კონკრეტულად თქვა მხოლოდ მამა, რომელიც ერთი პიროვნება არა სული წმინდა და არა ძე. და როცა შენ გეუბნება რომ მხოლოდ ერთადერთი ღმერთი არის მამა, რატომ გჯერა რომ იესო ღმერთია? იმიტომ რომ წაიღო მსოფლიოს ცოდვები. მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ ღმერთია, რომს იქ სიტყვაზე ვაღიარო. ადამიანს ღმერთის ნებით შეუძლია წაიღოს ცოდვები ხალხის, მაგრამ არ ნიშნავს რომ ის არის ღმერთი. როდის მე იესომ თქვა რომ მე ვარ ღმერთი? არა, არ უთქვია. ყოჩაღ არ უთქვია. არა, კარგი. ღმერთის შვილი. ადამიან ახსენები ღმერთის შვილად. ასევე ეფრემი ღმერთის შვილია. დავიდია ღმერთის შვილი. ღმერთი იძახის, ნეტარ არიან მშვიდობის ყოფილნი, ვინაიდან ისინი ღმერთის ძეებად იწოდებიან. ღმერთის შვილი არაფერს არ ნიშნავს, ნებისმიერ ადამიანი შეიძლება იყოს ღმერთის შვილი. საქმე იმაშია, სად მე ვთქვია, რომ ღმერთია. როდის მე თქვა, მე მეთაყვანეთ. არა მოვიდა მე მეთაყვანეთ, მაგრამ მანდ იყო იმიტომ რომ ღმერთს ეთაყვანებოდა. კი, ის ეთაყვანებოდა ღმერთს ბაღში. და გეუბნებოდა შენ რომ ეთაყვანო მარტო მამას? კი. და იძახდა მამაო ჩვენო რომელი ხან სატა შინა წმინდა იყოს სახელი შენი, მხოლოდ მამა. ანუ ეთაყვანებოდა მხოლოდ მამას. კი, თუ ეთაყვანება მხოლოდ მამას. და შენ გასწავლეს რომ ეთაყვანო მხოლოდ მამას და არასდროს არ ახსენე სამება. არა აბრაამი და არა სხვა შუამავლები არასდროს არ ახსენეს სამება. საიდან მოვიდა ეს სამება? სად არის ბიბლიაში? მე არ ვიცი, ნაკითხი არა ვარ. მე გეტყვი რომ არა, ეს შეგიძლია Google-ში ინახო. ვერც ერთ სიტყვას ვერ ნახავ, სადაც არის ნახსენები სამება. არა მარტო სიტყვა, არამედ კონცეფცია. ვერც ერთ ლექსს ვერ ნახავ, სადაც არის ნახსენები. საიდან იცი შენ? ეხლა უნდა მიხსნა. ეკლესიის ისტორია, როცა რომაელებმა მიიღეს ქრისტიანობა, არის კონსტანტინი, გახდა რომის იმპერატორი და ქრისტიანი. და მერე ისინი შეცვალეს ქრისტიანობის რწმენა. გახარეს იესო თანაბარი ღმერთთან ნიკეიის კრებაში 325 წელს. იყო არიუსი, რომელიც იძახდა, რომ იესო ემორჩილება ღმერთს, არ არის თანაბარი. და იყო ათანასე, რომელიც იძახდა, რომ თანაბარია. ამ კრების ბოლოს თქვის, რომ არის თანაბარი, და თუ ვიღაცას რწამს რამე სხვანაირად, ეს არის გმობა. და 391 წელს ისინი წარმოადგენენ სამების იდეა და დაამატეს სულიწმინდა. და ეხლა აქვთ ეგ რწმენა. სამი პიროვნება ერთ ასებაში. ეს სიგიჟე, რომელსაც არანაირი რაციონალური აზრი არ აქვს და მერე წარმოადგენს ჰიპოსტატური ერთიანობა 400-იან წლებში. იმ კრებებში, რომელიც იყო შემდეგ. და ყველა ეს რწმენა არის განვითარებული ისტორიულად. და ის თვითონ ქრისტიანი ვიძახე, რომელიც ერკვევიან თავის რელიგიაში. და არ არის ჩემი წარმოდგენა, რაც მოხდა. ეს არის ფაქტიურად ისტორია. მე უბრალოდ კაცია, უბრალოდ მჯერა მაგისი. შენ ჯერა იმიტომ რომ ეკლესია გასწავლე ეგ, მაგრამ ბიბლია მაგას არ გასწავლის და იესო მაგას არ გასწავლიდა. გაგე, მაგრამ თუ ბიბლიაში არ არის, რატომ ჩვენ? რატომ მაგის ჯერა ხალხს? უმეტესობა ხალხი არ კითხულობს ბიბლიას. მე მაქვს წაკითხული. მთლიანად? სიმართლეს გეტყვი არა, ხო მეს მაგას ვიძახდი. ნახე, უმეტესობა ქრისტიანები არა მარტო არ კითხულობენ ბიბლიას. ასევე არისიან პირველი მანუსკრიპტები. შეკითხვა მაქვს, რომელ ბიბლიას კითხულობ? NIV-ს. რატო კითხულობ NIV-ს? რატომ უნდა მივიღოთ პროტესტანტების ბიბლია, რომელიც არის 66 წიგნი, და არა კათოლიკეების ბიბლია, რომელიც არის 73 წიგნი, ან მართლმადიდებელი, რომელიც არის 82 წიგნი, ან ეთიოპელების 88 წიგნი? რომელია ნამდვილი ბიბლია? ანუ მე ვარ იტალიელი, ანუ ვარ კათოლიკი. ზუსტად მაგიტომ კითხულობ იმას, რაც კითხულობ. კი, მაგრამ შეკითხვა ისაა, ქრისტიანებს არ უნდა გქონდეთ ერთი წიგნი. როგორც მუსლიმებს, რომელსაც აქვს ერთი წიგნი, რომც იყოს სხვა სექტა, მაინც ერთი წიგნია. ერთი წიგნი გაქვთ, მაგრამ რამოდენიმე არ მინდა არასდროს გამოუთქვა. სექტები შეგიძლია გამოიყენო ეგ სიტყვა. ყველა მუსლიმს ჯერა ერთ და იგივე ყურანის. 114 თავია ყურანში და იგივე ყურანია ყველა მუსლიმებისთვის. მაგრამ ისინი ყველა აბრაამული რელიგიიდან არ არიან? თუ არასწორი ვთქვი ბოდიში, არა, შეგიძლია კითხო, პრობლემა არ არის. აბრაამული რელიგიები არ არიან? ვინ? ისლამი, იუდაიზმი, ქრისტიანობა. კი, მაგრამ ამ ტერმინს არ ვიყენებთ. ჩვენ ვიძახით აბრაამი იყო მუსლიმი. შეიძლება გაოცებული გახდე. ბევრ ხალხს გონია, რომ ისლამი დაიწყო მუჰამედისგან და ჩვენ მაბის არ ავჯერა. გეტყვი რატომ ის მუსლიმი ნიშნავს. მუსლიმი ნიშნავს ადამიანი, რომელიც დაემორჩილა თავისი ნება ღმერთს. იესო ემორჩილებოდა ღმერთს. თავის ნება დაამორჩილა ღმერთს. იესო იძახდა, თუმცა იყოს არა ჩემი ნება, არამედ შენი. არა იძახდა შენი ნება იყოს ჩემ ნებაზე. არა ჩემი ნება, არამედ შენი, კარგი? ამ დაამორჩილა თავის ნება ღმერთს. აბრაამი დაემორჩილა ღმერთს 94 შვილთან, ასე გავიტოს. რომ დაკლა შვილი, კი, დაემორჩილა. დაემორჩილა ღმერთს მის საკუთარი შვილი. არ მოყვა შვილი, მაგრამ გააკეთა ის, რაც ღმერთი მაგას უბრძანებდა. ანუ მის მუსლიმ მიშტას დამორჩილებას ჭეშმარიტ ღმერთს. შეიძლება მუსლიმი არ იყო, მაგრამ მაინც ქრისტიანი. არა საქმე იმაშია, რომ უნდა დაემორჩილო ნამდვილ ჭეშმარიტ ღმერთს. ამ შემთხვევაში ალაჰია. მაგას ნიშნავს, რომ ხარ მუსლიმი. შეკითხა მაქვს შენთვის, აბრაამი. არსებობდა სანამ იყო იესო ან მოსე. დაბადებული სად იყვნენ? რა რელიგიის იყო აბრაამი? ანუ ქრისტიანობა მოვიდა იუდაიზმიდან. არა, იუდაიზმი მოვიდა მერე. აბრაამს ყავდა ორი შვილი. მოგიდო ისტორიას. მას ყავდა ორი შვილი. ისმაილი და ისააკი. ისააკს ყავდა ბავშვები. კარგი, იქიდან იყო იაკობი, მის სახელიც იყო ისრაელი და მისი შვილი იყო იუდა, მაგიტომ არის იუდაიზმი და ასე შემდეგ. და ეს მოხდა ბევრი ხნის მერე. ამიტომ რა რელიგიის იყო აბრაამი და ეს იყო მაგათზე ადრე. ზუსტად არ ვიცი, კარგი. როცა ამბობ აბრაამური რელიგია, უნდა იცოდო რა რელიგიის იყო აბრაამი, კარგი? კი. ჩვენ მუსლიმები ვიძახით და არა ეს რაციონალური. რომ თქვა რომ აბრაამი იყო ქრისტიანი, იმიტომ რომ იესო არ იყო. იუდაელი არ იყო, იმიტომ რომ არ იყო მოსე და თორა. რამეს ფაუნდა ოფიდეღო, კარგი? და ემორჩვე მამდუ ჭეშმარიტ მეც. კი, მაგიტომ განსაზღვრებით იყო მუსკიმი. და ისი აბრაამე რა ლოსლობდა. ის დებდა თავის თავს მიწაზე და ასე ლოსლობდა. სახე მიწაზე დებდა და ასე ლოსლობდა, როგორც მუსლიმები ლოსლობენ. ისი იესო რა ლოსლობდა? მუხლებზე. არა, ასე ლოსლობდნენ კათოლიკები. იესო ასე არ ლოსლობდა. სახეს დის დებდა, მაგას საჰარებას თუ გახსნი. 26-29 ლექსი. სერია იესო პირიქით დაენხო. და ლოსლობდა. ასე მუსლიმები ლოსლობენ. აბრაამის ასე ლოსლობდა. მე მუსლიმი მეგობრები მყავს და ლოსლობდა და ასე აკეთებენ. მიწაზე ხო? კი, მიწაზე მიდიან, დამხმობილნი არიან და თავს დებენ მიწაზე. მაგიდან ჩვენ ვიძახით, ასე ლოსლობდნენ ყველა შრომობრივი. მაგაზე მეკის მოსეც ასე ლოსლობდა და იძახე იესოს ასე ლოსლობდა? კი, მე ხო მოგიყვანე სახარება. ასევე აბრაამი. როცა უყურებთ აბრაამს, მან მოიყვანა ისეთი ტრადიციები, როგორც წინა დასვეთა და სხვა, და ის თავიდანვე იყო მუსლიმი და შრომავალი მუჰამედენ მშვიდობა მას არის ბოლო შრომავალი. ან გრძელი შრომავალების სიიდან არის ბოლო შრომავალი. როგორც ჩვენ ვჯერა რომ იესო იყო შრომავალი, აბრაამი იყო შრომავალი, და ვჯერა შრომავალი მუჰამედი მშვიდობა მას არის შრომავალი. ჩვენ არ ვჯერა რომ ღმერთია და არ ვჯერა რომ მოხდა ჩვენი წოდების გამო. შეხა პასუხს მიგებე და შენ წოდებზე და მე კიდე ჩემზე.